Ботебис და ტროლების ახალი სკანდალი Facebook-მა ქართულ მარშთან დაკავშირებული 23 ანგარიში 24 გვერდი, 12 ჯგუფი და 11 Instagram ანგარიში წაშალა. გამოძიება ატლანტიკური საბჭოს ციფრული გამოძიების კვლევის ლაბორატორიამ ჩაატარა. გამომძიებლებმა იპოვეს კავშირები კონკრეტულ ინდივიდებს ქართულ მარშსა და მის ახალგაზრდულ ფთას შორის. საუბარია სიძულვილის ენის შემცველ პოსტებსა და ყალბ ანგარიშებზე. ანგარიშის თანახმად ქართული მარში მჭიდრო კავშირშია კრემლის მომხრე ადგილობრივ აქტორებთან. ციფრული გამოძიების კვლევის ლაბორატორიის ანგარიში აღნიშნულია, რომ ქართული მარში აძლიერებდა სენტიმენტებს დავით გარეჯის საკითხზე, აქციებითა თუ მოწოდებებით და ასპონსორებდა ამ საკითხთან დაკავშირებულ პოსტებს. გიორგი კვიჟინაძე მუშაობს დღეს ამ თემაზე და ის შემომიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიორგი, რა ამბობენ ქართულ მარში წაშლილ ანგარიშებთან დაკავშირებით? ქართულ მარში აცხადებენ, რომ ეს ანგარიშები, რომელიც გააუქმა Facebook-მა, ამ ანგარიშებიდან მხოლოდ ორი ანგარიში და ორი Facebook გვერდი ეკუთვნოდა. მათ დანარჩენ გვერდებთან დაკავშირებით ისინი ინფორმაციას ვერ ფლობენ. მოკვლევა ჩაატარა ატლანტიკის საბჭომ და ისინი აცხადებენ, რომ ამ კვლევით გამოავლინეს სქემა და ამის შემდეგ მიმართეს Facebook-ის ადმინისტრაციას, რა დროსაც Facebook-მა გაითვალისწინა მათ მიერ მოთხოვნა და დაბლოკა 70-მდე Facebook ანგარიში სხვადასხვა ჯგუფები, გვერდები და მათ შორის Instagram აკაუნთებიც. ჩვენ ვესაუბრეთ ატლანტიკური საბჭოს წარმომადგენელს ეთო ბუზიაშვილს, რომელიც აცხადებს, რომ ძირითადად ეს გვერდები დაკავშირებული იყო ქართულ მარშთან და ტელეკომპანია პოსტივისთან. ამ ჯგუფებში ერთობლივად ახდენდნენ როგორც ქართული მარში და ასევე ტელეკომპანია პოსტივი მათ მიერ საკუთარი ინფორმაციის გავრცელებას და ასევე ვიდეოების გავრცელებას, რომელსაც არეკლამებდნენ და ისინი ეთობუზიაშვილი აცხადებს, რომ ძირითადად ეს ინფორმაცია შეიცავდა სიძულვილის ენას, მათ შორის მიმდინარეობდა არასამთავრობო ორგანიზაციების, სამოქალაქო სექტორის, ოპოზიციისა და მედია საშუალებების და ჟურნალისტების დისკრედიტაციას. ასევე საუბარი იყო ამ ჯგუფებში და ისეთ ინფორმაციაზე, რომელიც უკავშირდება დავით გარეჯს და როგორც ეთობუზიაშვილი აცხადებს, აზერბაიჯანს აიგივებდნენ რუსეთთან. როგორც ბუზიაშვილი აცხადებს, პრობლემა არის ის, რომ აღნიშნული გვერდები იყო გასართობი შინაარსის და როგორც ქართული მარში და ასევე ტელეკომპანია პოსტივი მოტყუებით აცნობდნენ მათ მიერ გავრცელებულ ინფორმაციას ადამიანებს. სელი, რომელიც Facebook-მა გააუქმა, ნათლად წერია, რომ ეს არის დაკავშირებული ქართულ მარშთან და მათი მთავარი მიზანი იყო ქართველების პროდასაულური არჩევანი ეჭქვეშ დაეყენებინათ. ეს ჯგუფები და გვერდები და იმ მომხმარებლები ცდილობდნენ, რომ დავით გარეჯის თემა გამოეყენებინათ, ნეგატიური ემოციები გაეღვივებინათ როგორც დასავლეთისადმი, ასევე აზერბაიჯანისადმი და ისევ და ისევ ამის მთავარი მიზანი იყო, რომ აი საარჩევნო ან არჩევნების მერე ინტერნეტ მომხმარებლებზე მოეხდინათ გავლენა. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ქართული მარშის ერთ-ერთ ლიდერ სანდრო ბრეგაძეს, რომელიც Facebook-ის მიერ გაუქმებულ ანგარიშებს და გვერდებს უწოდებს ცენზურას და აცხადებს, რომ ამ გაუქმებული გვერდებიდან მათ ეკუთვნოდათ მხოლოდ ორი. ეს არის ქართული მარშის ოფიციალური გვერდი და მარში TV. სხვა დანარჩენ გვერდებთან დაკავშირებით ისინი ინფორმაციას ვერ ფლობენ. ეს არის სამარცხინო ცენზორი არასამთავრობო ორგანიზაციის, ეგრეთ წოდებული ატლანტიკური საბჭოს ბოდვების რეალიზაცია. ატლანტიკური საბჭოში, რომელსაც ხელმძღვანელობს ცნობილი ნაციონალური მოძრაობის წვლილი სადისი და ბაჭო ახალაიას მოადგილე, ვინმე ბათუ ქუთელია. ეს არის ბოდვა ამ გვერდებიდან 9-ზე მეტი საერთოდ არ ვიცით რა გვერდია და როგორი გვერდი არის. საერთოდ არ ვიცით, ხოლო რამდენიმე გვერდი, რომელიც დაბლოკეს, ისინი არანაირ ფეიქ გვერდები არ იყო, ის ჩვეულებრივად ქართული მარშის გვერდი იყო. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ატლანტიკური საბჭოს მიერ მიწოდებული ინფორმაცია Facebook-ის ადმინისტრაციისთვის და დაიბლოკა Facebook-ის ადმინისტრაციას კონკრეტული გვერდები, მათ შორის რამდენიმე თვის წინ 2020 წლის ნოემბერში დაბლოკა Facebook-მა პატრიოტალიასთან დაკავშირებული თითქმის ყველა ანგარიში.